სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისა. ძმანო და დანო, დღეს არის სენება წმინდა დავით წინასწარმეტყველისა. შობის შემდგომ კვირა ყოველთვის ესეთი გარდამავალი მოხსენება დამწინდველ იოსების და დავით მეფსალმუნის. ალბათ ხვდებით რატომ არის ესე დაწესებული. იმიტომ რომ დავითის ტომისგან მოვიდა ქრისტე აქსური ბუნებით დედის მხრიდან და დავითის ძეს ეწოდება მესიას განკაცებულ ღმერთ საოცრება ძმანუდა და ესე იგი ამიტომ შობის შემდგომი კვირა დავითის სენება ამ საოცარი წმინდანის საოცარი ადამიანის თუ შეიძლება აი პავლე მოციქულს ვინმე შევადაროთ ძველ აღქმიდან ეს არის ზუსტად დავით წინასწარ მეტყველი მე ადრე დაახლოებით 10 წლის უკან ზოგიერთ ქვეყანას ახსოვს მოვიტანე დიდი ქადაგება მოცულობით დიდი ქადაგება იოანე ოქროპირისა დავით წინასწარ მეტყველზე და ჩვენ დაახლოებით 1 საათ ნახევარი ვკითხულობდით ამ ქადაგებას და ძალიან დიდი ესეთი ინტერესი გამოიწვია ამ საოცარი მოძღვრის იოანე ოქროპირის ამ დიდებულ ქადაგებამ მე მინდა ცოტა განსხვავებულად ცოტა შემოკლებით ცოტა კერა საკმაოდ შემოკლებით ესე იგი შემოკლებით კვლავ ესე იგი ეს სიტყვა თქვენამდე მოვიტანე. Ну ак, ესე იგი ძირითადად არის ოქროპირის ქადაგება, ოღონ არა ახლა ესე პირდაპირ გადმოცემული, არამედ იმ შინაარსით, რასაც გვეუბნება დიდი დემთავა. ასე იწყებს იოანე ოქროპირი ამ საოცარ ქადაგებას, რომელიც მის ქადაგებათა ნუსხაში ოქროს ასოებით არის ჩაწერილი. მესამე ფსალმუნს ასეთი მინაწერი აქვს. ფსალმუნი დავითისი რაჟამს ილტოდა, ანუ გარბოდა. იგი ირისაგან აბესალომისა ძისა თვისის. ესე იგი ძმანო და დანო, საოცარი მინაწერი აქვს. მეფე როგორი მინაწერი გააკეთა ფსალმუნზე, ხედავ თავის თავზე. ესე იგი ჩვენ ვიცით მეფეები დიდნი ამა ქვეყნისანი, ძლიერნი ამა ქვეყნისანი, მდიდრები, გამოჩენილი ადამიანები, არასოდეს თავის ნაკს იშვიათია ეს შემთხვევა. ამბობენ, თავის ნაკს ფარავენ, არასოდეს თავის ნაკზე არ საუბრობენ. პირიქით, იმის გამო რომ განიდიდონ ადამიანთა წინაშე, ისინი ყოველთვის რაღაცნაირად აფიშირებას უკეთებენ თავიანთ თავს. ესე არის, ესე ხდება. დაწყებული თავიდან დღეს და ასე იქნება მომავალშიც, იმიტომ რომ ამ პატავანი ადამიანი და იშვიათად დიდი ბრძენი უნდა იყოს და დიდი სულიერი ადამიანი, რომ ეს დიდი საქმე გააკეთო, რომ დიდმა კაცმა ინ დიდი იყო, ინ პატარა, რა თქმა უნდა, შენს ნაკს უნდა მიუთითო და შენ უნდა ჩათვალო წოდვილა თავი, იმიტომ რომ ყველა წოდვილები ვარ, მაგრამ იშვიათად ხდება ეს მეფეების დროს, ხო? ამას ვამბობ. პირიქით, სულ აფიშირებენ, სულ რეკლამას იკეთებენ თანამედროვეენით, რომ ვთქვა, პიარს იკეთებენ და აი ეს საოცარი მეფე, ძმანო და დანო, საოცარი მეფე, ნახეთ რას ამბობს. რა მინაწერი აქვს, ესე იგი ფსალმუნი დავითისი, რაჟამს იგი გარბოდა თავის შვილისაგან, აბესალომისაგან. გესმით თქვენ, ესე იგი რამხელა თავდაბლობა ძმანო და დანო. და რატომ გააკეთა ეს მეფე დავით, რატომ მიაწერა ეს? იმიტომ ძმანო და დანო, რომ დავითს ამით ეჩვენებინა მთელი კაცობრიობისათვის, მთელი კაცობრიობისათვის.
როცოდვა, რომელსაც დათესავ, აუცილებლად მოიმკიდა შემოგიტრიალდება შენ. აი ესეთი კანონი აქვს მერც. Da, rațodua igoes, rat David maese chaidina, tan am katsma chaidina sibereshi am tsminda katsma zvanuda dano. Etsodua igo ert-erti ulamazesi khali birsabia dainakha shishve da rotsa is tavis sasakhlis tskhvenze esegi seirnobda aikida dainakha shemtkhovit es khali mobanave esegi ქალი რომელიც იბანდა ტანს სრულიად ჩიშველი და აი ამ ქალით მოხიბლული გადაეკეტა გონება ამ კაცს დაუბინდა გონება ამ კაცს და ესე იგი ბრძანა რომ იმ ამ ქალის ქმარიო ურიაკეტელი მოკალიტო გაუშვა ბძოლაში წინაფრონტზე და მოაკლევი და ეს ქალი მე მომგვარეთო და ესეც მოიქცა და იმრუშა ამ ქალს და ყველაზე საცუდაობა ისა რომ ამას ვერ ხვდებოდა ზმანოდა და ესე იმდენად დაებინდა გონება ამ რუშული ვნები ამ წმინდა კაცს და აი მოვიდა ნათან წინასწარ მეტყველი და აი ბიბლიიდან ჩვენ ვკითხულობ მიუგო ნათან დავითსა და რქვა ამას სიტყვის უფალი ღმერთი ისრაელისა მე ქცხე შენ მეფეთ ყოვლისა ისრაელსა ზედა გიხსე შენ ხელისა საუბრისათა მიგეთ შენ მონაგები უფლისა შენისა და მიგცენ ცომი უბეთა შენთა ძველ აღთქმაში ჯერ არ იყო ეს ერთწოლიანობა და კი იყო მაგრამ ეს მაინც შეღავა თი იყო ასე არ იყო ჯერ სულიწმი და გარდამოსული ეს ადამიანებს არ შეეძლო ჯერ ესეც სიწმინდით ცხოვრება და თუმცა იყვნენ გარკვეული ისეთი აბრაამი, ნოე, რომლებიც ერთ ცოლს ჯერდებოდნენ, მაგრამ ესეთი წმინდა ხალხი, მაგრამ ეს არ იყო ესეთი ჯერ არ იყო ახალი აღთქმა, აღმოუწინებელი, არ იყო მესია მოსული, სული წმინდა გარდამოსული, ამიტომ ამ ძველ აღთქმაზე აქ ლაპარაკი რომ ესე იგი და ცოლნი მოგეციო, ესე იგი ამდენი ქალი, ამდენი ისრაელის ყველაფერი, იუდასი აც რაც შეურაცხავ შენ ბრძანება იგი უფლისა შენისა და ქმე საქმე ესე ბოროტი ურიაკეტელი მოკავ და მოიყვანე ცოლი მისი სახსა შენსა ნახეთ ამისთვის აი ამ ცოლის გამო და განსაკუთრებით მრუშობისთვის ზმანო და დანო ეს ჩვენ კარგად უნდა დავიმახსოვროთ როგორ ისჯება ადამიანი თან როგორი ადამიანი დავით წინასწარ მეტყველი უფლის ჭურჭელი სულიწმინდის ჭურჭელი ზვანო და დანო აი ესეც კი უფალმა როგორ დასაჯა ამის გამო მოისმინეო ამისთვის უკუნისამდე ჟამთა ესე იგი ვიდრე ცოცხალი იქნები მიუხედავად იმ დიდი სინანულისა დავითის ამისთვის რათა შენ შეურაცხავ მე იტყვის ესე იგი უფალმა სახრით შენით აღვადგინო ძვირი შენზე და ესე იგი შენ სხვის სახში დათესე ბოროტებაო სხვის სახში დათესე ომიო და შენ სახში აღვადგინო ომიო შენ ეგრე გონე ფარულად ხო შენ გონებო რომ ფარულად გააკეთებ ანუ ეს ყველასთვის არის მარტო დავითზე კი არა ნათქვა აი ადამიანი რო გონებს ფარულად აკეთებს ფარულად ყავს საყვარელი ფარულად რუშობს შენ ფარულად ქმენ და მე განცხადებულად ხო შენ წინაშე და მართლაც მანო და დანო მიუხედავად დიდი სინანულისა ამბობენ რომ რადგან დავით მეფე იყო ესე იგი მეფე და მიღება ქონდა ხო ამ თან დიდი სახელმწიფოს პრობლემი იყო დავით წინასწარ მეტყველი ძალიან ხშირად ასურეთის ერჩები ასურეთის სხვადასხვა გარდა ასურეთის ეგვიპტის სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ მასთან დავითს მიღება ჰქონდა როგორც მეფეს დილიდან საღამომდე შრომაში იყო სახელმწიფოებრივ ასე შრომაში ამიტომ იქ არ გამოდიოდა ხო ახლა ერჩების წინაშე ტირილი მაგრამ როგორც კი დაღამდებოდა და დავითი დარჩებოდა მარტო იმდეს ტიროდა თურმე რომ დილი ბალიში იყო სვეტი ეს გძენდებოდა არა ერთი და ორი დღე ეს გძენდებოდა თურმე წლები
და აი ამ სინანულის გამო, ამ ცოდვის გამო დაწერა მან 50 ამბობენ 50-ე ფსალმი წმინდანთან. ესე იგი დავითმა იმ მესამე ფსალმს იმიტომ მიაწერა ფსალმი დავითისიო რაჟავსო მეო გარბოდიო ჩემი მტრისგან, ჩემი შვილისგან, აბესალომისაგან შეშინებული რას ნიშნავს გავიკეთე. ესე იგი შეშინებული ეს ვაშკაცი კაცი, რომელიც ბავშვობიდან ლომს არ ეპუებოდა, დაცს გამოეკიდებოდა, გელს გამოეკიდებოდა შურდულით, იცით თქვენ დავითის შურდულით. აი ესეთი ხელსაწყო ქონდა ორი, აი ესეთი ის იყო ხის ნაჭერი და ზემოთ გამობუნული ქონდა თოკი და აი აქ ბოლოში ჩადებდა, ამ შურდულში ჩადებდა ფხელ დიდ ქვას, დაატრიალებდა დავითი, გაუშვებდა ესროდა და ასე კლავდა ლომს და გელს დავითის შურდული ცნობილი ეს და არ ეშინოდა ლომის ბგელის, ასეთი ვაშკაცი იყო ბავშვობიდან, აი ესეთ ადამიანს შეეშინდა თავის შვილის აბესალომის და გარბოდა. ეს იმიტომ მიაწერა ვეუნება ღვთაებრივი ოქროპირი, რომ ყველამ გაიგოს, რომ ადამიანი, რომელიც ცოდვაშია, ადამიანი, რომელიც ცოდვებს შადის, არ არის სინანულში და ადამიანი აი ესეთ მდგომარეობაშია, ის ხდება შიშარა, ის ხდება აი დოკლაპიასავე და გარბის ძმანოდათან. აი ეს დაემართა ამ საოცარ წინასწარმეტყველ ვაშკაც მოხერხებულ კაც დავით და ამით გვაფრთხილებს, იმიტომ მიაწერა ყველას ეს დაგემართება. ამიტომ მოერიდეთ მუშობასო, მოერიდეთ კაცის კლასო, მოერიდეთ ასეთ ცოდვებს, თორემ აუცილებლად ჩავარდებით ჩემ დღეში. თან ძმანოდათანო რა დაემართა წარმოიდგინე, დაემართა შვილი აუჯანკა, შვილმა მოინდომა მისი ტახტის წართმევა აბესალომმა და მოახერხა კიდევაც და დავითი გახდა ტოლმი. ეხლა ყურადღება მივაქციო ძმანო და დანო ერთ მეტად მნიშვნელოვან თვისებას ამ ღვთაებრივი კაცის დავითის. ეს უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ გადავიღოთ ჩვენც ის იგივე გავაკეთოთ. დავითს ჰქონდა ძმანო და დანო ესეთი საოცარი თვისება, ბოროტებას არ ჩაიდებდა გულში არასოდეს. როგორც კაცი, რა თქმა უნდა, რაღაცა ეწყინებოდა, აი ერთი შემთხვევა იყო ასეთი, დავითს აგინებდა ერთი კაცი. და დავითი მაშინ მეფე იყო, ჩვეულებრივად ძლიერად იყო მეფე იყო და ყავდა თავის ხალხი ამალა და ასი, რომელიც ყოველთვის დაყვებოდა, ასე ვთქვათ შეიძლება თანამედროვე დაცვაც. და როდესაც დაინახეს, რომ ეს ვიღაც დავით წინასწარმეტყველს, დავით მეფეს ესე აგინებს, ხმლები ამოიღეს და უნდოდა და არც არაფერი იყო, დაკლავდნენ იქვე. მაგრამ დავითმა შეაჩერა ეს ხალხი და უთხრა: ვარ გაბედოთო, ეს ღვთისგან ხდება, ჩემი ცოდვების გამო ხდებაო, რომ ეს კაცი მე მაგინებსო. და წარმოიდგინე, როცა მას შეეძლო ეს მოეკლათ და არავინ პასუხს არ მოთხოვდა ამისთვის, ეს ადამიანი დავითმა შეაჩერა ძმანოდათან. ესე იგი, ეს იყო კაცი, რომელიც ბოროტებას არიდებდა გულში არავითარ შემთხვევაში და თუ რაღაც შეიძლება რა თქმა უნდა ეწინებოდა, რომ აგინებდა, მაგრამ ამ გრძნობას არ აყვა და აპატიო ადამიანს. აი ესეთი საოცარი კაცი იყო დავით წინასწარმეტყველი. თქვენ იცით, საულ მეფე მას დასდებდა მოსაკლავ და რატო დასდებდა? აი როდესაც ფილისტიმელებს ებრძოდნენ ებრაელები, თქვენ გახსოვთ, ფილისტიმელების მხრიდან გამოვიდა გოლიათი. ამბობენ, რომ იპოვეს კიდევაც გოლიათის ძლები და ამბობენ, რომ ეს იყო 4 მეტრიანი კაცი. და იმდენად დიდი იყო და ისეთი ძალა ჰქონდა გოლიათს, რომ ვერ გადიოდა, ვინ შეებრძოლებოდა ხო? 4 მეტრიან ნავარჯიშებ კაცს. ყველა განწირული იყო, ხო? და ძოლა ძველად ესე ხდებოდა. იქიდან აქეთ ფრიდან გამოვიდოდნენ ერთი მებრძოლი, იქიდანაც აქედანაც და ესე შეერკინებოდნენ და დიდი ფსიქოლოგიური მნიშვნელობა ჰქონდა ვინ გაიმარჯვებდა.
თითქმის ვინც ამ ბრძოლაში გამარჯვებდა, ბრძოლაშიც ის ჯარი, იმის მხრის ჯარი იმარჯვებდა და ვერან ვერ გადიოდა. დავითი გავიდა გოლიათის წინა ზმანოდა და დავითმა დაამარცხა მოკლა გოლიათი და ამის გამო ქალაქში როდესაც შევიდა გამარჯვებული ისრაელი ჯარი მეფით და ამალით და ჯარით მიეგებენ და ყველაზე მეტი პატივის წეს დავით წინასწარმეტყველს. ამის შეშურდა საულ მეფეს ზმანოდადანო და დაუწყო დევნა. და დაუწყო ისეთი დევნა სიტყვიერით, ესე იგი იესეს შვილიო, ესე იგი თვითონ უბრალო გლეხის შვილი, უბრალო კაცის შვილიო, ესე დასწინოდა. ვინო დავითიო, იესეს შვილიო, აგინებდა, ანძღავდა შუბი რამოდენიმეჯერ ესროლა მოსაკლავად. დავითმა აიცილა შუბი. Da, აი ეს როგითხარ გაბრიელის ლოცვა, დალოცვა, ფერი გაბრიელის, დავით წინასწარმეტყველის მოხერხება მოქცესო. აი ისეთი მოხერხებული კაცი იყო დავითი და აიცილა დავითმა, გაურბოდა დავითს, ელოდა სიმტილი ყოველ წამს, იმიტომ რომ მეფე დაეძებდა მას და მეფე დაძებდა მოსაკლავად და აბა როგორ უნდა გადარჩენილიყო, მაგრამ საოცრად იფარავდა უფალ და საოცრად გამოძრემოდა ხოლმე ჩიხიდან და მიუხედავად ამისა, რომ ეს კაცი ასე დაძდებდა, დავითს ბოროტება არ ჩაუდია გულში და იმაზე ტიროდა, რომ მეფე რატო იქცევაო ასე, იმაზე კი არა და იმას კი არ ფიქრობდა, ოღონდ ეტა მოკვდეს და ასე შემდეგ, არამედ იმას ტიროდა, რომ მეფე რატო იქცევ ესე, რატო არის ესე მეფე გამწარებული და აი მაგალითი, როდესაც დავითს ჩაუვარდა შესაძლებლობა მიეცა მოეკლა საული, ისე რომ თვითონ უნებელი იქნებოდა და არ გააკეთა ეს. და გამოვიდა საულ გამოქვაბულიდან, ეს მოხდა მაშინ, როცა საულ მეფე შევიდა მარტო გამოქვაბულში მოსასაქმებლად და იქ ღრმა გამოქვაბულში იყო დავითი თავის ხალხით, თავის მეგობრებით. და როდესაც გამოვიდა, წარვიდა გზასათვისა, შემდგომად მისა მოვიდა დავითიც და მიაძახა, რომ წავიდა, გადმოძახა ზემოდან. უფალო ჩემო მეფე, ესე იგი აქ უნდა წარმოვიდგინოთ მტერი ჩვენ. მტერი იყო ეს კაცი, რომელიც მოსაკლავად დაძდება. და გარე უკუ მოიქცა საულ, ესე იგი გააჩერა ცხენი და მოიხედავ. და დადრკა დავით და დაემხო თაყვანისა მას. დავითი ადგა და დაემხო და მეფეს თაყვანისა, ესე იგი მეტანია გაუკეთა. უფალო ჩემო მეფე, რადისმე სიტყვასა მონათა შენთას, რომელი გითხრობენ ვითარმე დავითს უნდა შენი მოკლა. ესე იგი რატო აყვები ამ ხმებს, რომ ვითომ მე მინდა შენ მოკლა. აჰა იხილეს თვალთა შენთა, რამე თუ განგწირა შენ დღეს ღმერთმა. ესე იგი შენ ჩემ ხელში იყავი დღეს და მე არა მოკკავ, რამე თუ თქვი არა მივყო ხელი ცხებულსა ზედა უფლისას. და იხილე კიდე ესე იგი სამოსელი მოაჭრა მეფეს, რომ დაემტკიცებინა, რომ მე ჩემ ხელში იყავ. სამოსლესა შენისა არს ხელთა შინა ჩემთა, რომელი მოუკვეთე და შენ არა მოკკა. აძგულის მაყავ, რამე თუ არ არს უკეთურება ჩემთანა და შენ დევნი მე საო. ვის დევნი მეფეო ისრაელისაო, ძაღლსა ერთსა მტარსა. ფარაუწოდა თავის თავს, ხედავ? ანუ არაგცხვენიაო, რა უღირსებაო, ვის დევნიო მეო დავითსო, ძაღლსა მტამკვდარსაო. გამიგე, ცოცხალი ძაღლი კიდე რაღაცა არისო. ესე იგი, როგორ დაინდაბლა თავი, რომ ძაღლი ვარო და თან მკვდარიო. და ესე იგი, აი ესეთი საოცარი თვისების კაცია და მე ამას დაწვილი კაცი იყო დავითი, დაწვილებით, იმიტომ ყვები, რომ ეს ხერხი ტრის წინააღმდეგ ჩვენც გამოვიყენოთ ზმანოდა და აი ეს უდიდესი ძალა, სიყვარული და მე უბრალოდ აქ ჩავურთავ და გავაგრძელებ ჩვენ გადაგებას, როგორ არ შეიძლება არ გავიხსენოთ რუსთაველის ვეფხის თაოსნიდან, ესე იგი აი ესეთი უმძიმესი კაცი და ესე იგი მტერი და მკვლელი, ნამდვილი გველი, როგორიც საული იყო, დავითმა ესე შეაჩერა და რა უთხრა იცის საულმა ამ საოცარი სიტყვების შემდეგ?
ვისი ხმამესმის შვილო ჩემო დავითო წარმოიდგინე. Ei, raukna, ras nișnav sigvaru, zmanu dădano, teri radakția. Mi-a cumbrat ceautau. Ești autandic să dat aria seheba. Nu, romlebic, ara ceulebrivi, ai davici na sarbet, pe sahecar, ingagebitro, șeileba, ai hochideva, sustavel, mai seti moherheba, conda, autandic starios, ai davici moherheba, gahsendeba. Da, ac, ai zamas ceautau, da, morcinda, gae martnes, autandilda, amir bari, Vermigia keba mati, vera keba sakebari, kbilni vita margalitni. Svatashoris Davids konda eseti, aracheulebrivi sahe, kbilni sahe. Kbilni vita margalitni, bage, vardni, napobari, velsa, hrelit amoikvas, enat kbilat ovar. Ai este ce datorile mi tu am obținut oră, ce tore băși gamo vikeno, zmanu da dano, ce nim trebis țina arde. Am obținut ce și e sigurul cații sa, zmanu da dano, da ce am cați, am ce se segim ters, n-am duilat, mă vikem te segim. Da, ram, ra, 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 Ubedureba, zvam da. Tu ce ai șurit zebit, gindam, te-ai supasul. A este esmo da, David, da, amasam, da, amase uneba, pa elas, esarga aketo, amasac, savalalu ședegem, zvam da, da. Viva, ubedureba, da, ramdeni ođahi da, rupul, amizga. Da, arada, șeilebo, da, esherfi, ehmara, ciparuri, da, ubedureba, chiara, megobrebi, gada, ikseodnen, trebat, trebi, gada, ikseodnen, megobreba, zvam da, da. Ai aseti zalax, si paus da, arabit arcem hrvașin, rodesa ciuen vinme, anșe urat hops, anravat aseti mohteva, arabit arcem hrvașin, ciuen arunda, upasuhot, mas borotebit. Da, isadamiani, isadamiani, sulmale mihteva, unda moit vinu, da este, ro ciuen, isadamiani, nu da, șeileva, iman da gasul, da, iman ghitras, podiși, zmanu da da. Iseti zalax, si paus, amitom. Roce eseti mdgomareoba, vinme guaginus, vinme sheurakskops, vinme chuenunda, siguarulitunda, ove prat zmanu da dano. Eha es magali cheileba, ubraut eha momivida tavshi. Kamaxenda ubraut amit eha, abatet me tavshi alike. Ubraut, nahe erten tura. Da, alian tura li, da, ese gavakenes, kaci, albat, Am cânit cu tavide, marta e gobaritu, șuili marta ar masos. Momeh mare metchite, ogle zali, ceau tenet mancaș. Arbo cu ebota, tho misa marti mitra. Da mere, mă uit ca zali, când da, guagina, guagina, de ha cero, armoi de ha cero, mizan, e pa, da mi ans, dau cu mare vodi, ha met, cetro, guet ca șeni, da, da guet cu ciumi, da migue, do isa da mi ans, raik ne vodi, an cem crida, da, se ama da mi ans, rada e marte. Avi panet, mivi panet, sahși, i gamo ide, nu džahis eurebi, da, rodaina, ha e se giro, es mivi panet, e sa, ჩაგვე ხუტა და ოცნა და დიდი ბოდი შეგვიხად. Ან ზმანო დადან ეს არის სიყვარული ისეთი ძალა ზმანო დადან აი წერი პირდაპირ ხმალ ამოღებულ მტერს გააგდებინებ ხმალს თუ დაინახავ შენი მტრიდან სიყვარულს მიზნამი და არაბოროტებას ჩაგეხუტება და გადაიქცევით მეგობრებად. Აუცილებლად ეს დავითის ეს ხერხი დავითის თუ შეიძლება მოხერხება დავითის ეს თვისება ყოველთვის ჩავინერგოთ გულში და ვეცადოთ ახლა რა თქმა უნდა ძნელია ხანდახან ეს გავაკეთოთ შეიძლება შეგვაგინონ და უცებ ეცე ჩხუბი დავიწყოთ მაგრამ მოვიდეთ უცებ აზრზე მოგედა და ისევ სიყვარული მიმართოთ ბოროტების წინ და ერთი საოცარი ეს კიდე მიმეორებ ზმანო და დანო რომ ეს არის არაჩვეულებრივი სიტყვა ძალიან დიდი სიტყვა და მოკლედ ჩვენ უკვე მოკლედ გითხარით და მოხაზეთ ოქროპირის ეს დიდებული სიტყვა დავით მეფის შესახებ და დავითს აქვს ესეთი გამოთქმა დავითმა თქვა თავის თავზე მატლვარ მე უფალო და არა კაც
აი ნახე რაგორი არც ამის შეცვა დავით და სოფლიო მთელი კაცობრიობის წინა შეცვა ეს განაისე რომ თავის თავში დააფიქსირა არამედ ყველას უთხრა ასეთი ვარ ზმანო დადა ამიტომ სად არიან ისინი ან ვინ შეედრება დავით გინდა სიმდიდრე გინდა ვაჟკაცობი გინდა სილამაზე გინდა გონები რა ფისებები არ ქონდა ამ საოცარ კაცს ღვთის მამადაც იწოდება ესე იგი კაცობრივი იმით დედის მხრიდან დავითის ტომისგან იყო ღვთისმშობელი და ეს იყო წინასწარმეტყველება რათვის რა კაცი იყო წარმოიდგინე დავითი და ასეთმა კაცმა ეს თქვა რომ მატლი ვარ მე და არა კაციო და სად არიან ისინი ვინც თავ ზემოთ წევენ და დადიან და რათვისე იმის მე ასეთი და მე მილიონები არ აქვს და რაზე წევენ თავს და რაზე ამაყობენ ზმანო და დამ აი რა არის ადამიანი აი ესეც კარგად დავიმახსოვრო და არასოდეს არ ავწიო თავი და არასოდეს არ მოყვასის წინაში არ ვიამპარტავნოთ იმიტომ რომ ეს უთყვარი კანონია ღვთისა რომელმან აღიმაგნოს თავი იგი დამდაბდეს აღარ გავაგზელე ბევრს თუმცა იქ ერთი მომენტია ეს სახშირად ვიხენებ და ამასაც მოკლედ გეტყვით და მე ერთ წერილს აგიკითხავთ მოკლედ წერილს და დავასრულებ დავითი აი ეს ბავშვებს მინდა განსაკუთრებით უთხრა მშობლებს ბავშვებს დავითი რატო იკურთხა ესე ძლიერა ზმანო და დან აჰ მერთვა ყველაფერი მიცა დავითს რატო ისე უბრალო თან თითქმის ბავშვობიდან გამოირჩია იმიტომ რომ ის იყო მშობლების დამჯერე ზმანო და დან საოცარი დამჯერე უტყვარი რასაც კი ეტყოდა მამა იმ წამსვე აკეთებდა აი ახლა მივაქციოთ ყურადღება როცა მშობელი გვეუბნება ჩვენ წადი პური მოიტანე წადი ეს მოიტანე სხვადასხვა რამე დავალებას გვეთვის ეს გააკეთე აი იქ ალბათ ამჩნევ თქვენო ზოგიერთი ო მოიცა რა დამანებე თავი შენ თვითონ წადი ეს მეფი იყურება ზემოდან და არ გაკურთხებს და დავითი დავითს ძალით კი არ აკეთებდა ამას პირიქით ერთი სული ქონდა როცა მშობელი რამე სიტყოდა გინდა დედა გინდა მამა რომ გაქცეულიყო და შეესრულებინა ეს ამბავი იესეს კიდე ყავდა ბიჭე მაგრამ თან დიდი ბიჭები ესეთი დავითი ცოტა იყო სიმაღლი აქ და ერთადერთი რაც აქ და დავითს არ იყო ძალიან მაღალი კაცი განა ძალიან პატარა იყო მაგრამ არ იყო მაღალი კაცი და დანარჩენი ძმები ყავდა ახოვანი დიდები და როდესაც მამა დაავალებდა წყლის წემსვას იქ ესე იგი ასე დაბალი დონის საქმეს ასე ვთქვათ ისე სამუშაოს ხო შავი სამუშაო რო ქვია დავითის სიხარულით არავინ არ მიდიოდა არც ერთი ბიჭი ეზარებდა და დავითი გარბოდა ოღონ შეესრულებინა ეს მამის ლოცვა კურთხევა სიხარულით გარბოდა და ღმერთმა ამის გამო როგორ დააჯილდოვა რომ სალმუნები იქ დაიწყო სალმუნების გალობა და ინსტრუმენტზე აი სალმუნზე უკრავდა თან იგონებდა იქ რომ ახა ეს სამყარო ხო ბუნებაში განმარტოებული პატარა დავითი უყურავ არსკლავებს უყურავ საოცარ სამყაროს რა ხდება ხო მე გითხარით ერთხელ იქ თიანეთის აივანზე რეები მოგიყევით კოდალათა კორცილი და რაები ხდება იქვე აივანზე და რა იქნება ტყეში და რა იქნება იმ საოცარ თებში ხო შიგნით რო შეხვდა დავითი ამას ყველაფერს უყურებდა და უგალობდა ამ ყველაფერს გამო მერც და დაიწყო ფსალმუნების წერა როგორ იკურთხა ეს ბავში და როდესაც სამუელ წინასწარმეტყველს მერთმა უთხრა იესეს სახლში წადი იქ უნდა ვაკურთხო იესეს ერთი შვილიო მეფეთ იქნება ცხეო მირონიო და მე მას მეფეთ ვაკურთხებო და დავსვა ისრაელის მეფეთო როცა წავიდა იესემ დაუძახა თავის ახოვან დიდ ბიჭებს და სული წმინდა ეუნებოდა ეს არა ეს არა ეს არა ეს არა ეს არა და როდესაც ბოლოს მოიყარა არც ესო სული წმინდა მოხრა მაშინ იესეს უთხრა კი მაგრამ კიდე გყავსო შვილიო და არა ამან ესე იმდენად ვერ წარმოიდგინა რომ ის ესე უყურებდა და უბრალოდ დავითს მამაც ის ძმებიც არაფრად არ უყურებდა ესე ეგონათ ესე არაო კაცო ეს მეტი არ ამხავს ეს იმიტომ რომ იესე მიფიქრა ალბათ ამ ბიჭებიდან უნდა ეკურთხოს მეფეო და როგორ მე მეუნებაო სამუელმა უთხარო
კიდე კავშენდა, აი ეს უნდა არავ ისო ის პატარა ერთიორი დადისონ ახირშიო და აი ეს მომიყარეოდა როგორც დავითი მოვიდა უფალ მოუთხა ეს არის ეს საკურთხე. ესე იგი აი ასეთი იყო და ყოველთვის დაიმახსოვრეთ ბავშვებო რომ შობლის ლოცვა კურთხევა ძალდატანები და ძიმეთკერა სიხარულით შეასრულეთ და იცოდეთ იქ რომ პირდაპირ მოდის ლოცვა კურთხევა ღვთის და მადლი ხო გინდათ ბევრი რამე ხო გაქვთ ბევრი იქ ოცნება იქ დასაცმელი გინდათ კაი ეს ყველაფერი მოგივათ აი თუ შეასრულეთ ოღონ უნდა მოითმინ უნდა მოითმინ ყველაფერი ღმერთი ყველაფერს მოგცემ თუ იქნებით მშობლების პატივის ცემები ძმანო და და ეხლა მე პატარა წერილს აგიკითხავ და ამით დავამთავროთ. რა წერილია ხო ეს? აი ზუსტად 10 წლის თუ 15 წლის უკან როცა ჩვენ დავითის სიტყვა წავიკითხეთ როგორც მე მახსოვს უნივერმაღის დარბაზში ბევრი ესწრებოდა მაშინ დაახლოებით 150 კაცი დარბაზი 120 კაცი წევდა. ჩვენ წავიკითხეთ ივანე ოქროპირის ეს დიდებული სიტყვა და ძალიან დიდი შტაბეჭდილება მოახდინა ამ სიტყვამ და ძალიან მახსოვს გაგიხარდა სულიერად ისე ზოგი ტირო და ზოგი არაჩვეულებრივი სიტყვა ოქროპირის და მაშინ მე იქ უბრალოდ პატარა წერილი წაგიკითხეთ ჩემი დავით წინასწარ მეტყველსა და საქართველოს შესახებ ურთიერთობის შესახებ ამ წერილს ეხლა წაგიკითხავ და ამით დავასრულებ ძმანო და და დავითზე შეიძლება ბევრი ვისაუბრო მაგრამ სიტყვა რომ არ გაგვიგზელდეს აქ დავამთავრო მხოლოდ ერთი რამ მინდა კიდევ მოგითხრო სვეტი ცხოველში რომ შეხვა ამ დიდებულ ტაძარში შეამჩნევ ბაგრატიონთა საძვალეებს თეთრ მარმარილოებზე ამოტვირთულია ჩვენი მეფეებისა და არისტოკრატ და სახელები და გვარები ძირითადად ბაგრატიონთა ინიციალების ზემოთ ამოტვირთულია დავით მეფის შურდული ალბათ ბევრს დააკვირვებული ხარ ბევრი მაგრამ ვინც არა აი დააკვირეთ და ქნარ აი ფსალმუნზე რასაც უკრა შურდული წეღან გითხარით მე აგრეთვე პარტი ქრისტესი ნიშნად იმისა რომ ჩვენი ბაგრატიონები დავით წინასწარ მეტყველისა და მეფის შთამომავლები არიან 78 შთამომავალი იყო დავით აღმაშენებელი კითხულობ ქართლის ცხოვრებაში ბევრმა არც კი იცის რომ სოფლიოში საქართველოა ერთადერთი ქვეყანა რომელშიც მეფობდნენ დავით მეფის შთამომავლები. მეფობდნენ დიდხანს 10 და 20 წელი კი არა, 1 და 2 საუკუნე კი არა, არამედ მრავალი საუკუნე. როგორც ძველ აღთქმაში ერთს გეტყვით დავამატებ გინესის წიგნში ყოფილა შეტანილი ბაგრატიონთა დინასტიის ხანძრი. როგორც ძველ აღთქმაში ძველი ისრაელის მეფენი იყვნენ დავით წინასწარ მეტყველის შთამომავალნი ასევე ახალ აღთქმაში ახალი ისრაელის ნაწილის მეფენიც დავით მეფის შთამომავალნი იყვნენ სწორედ ერთ-ერთ შთამომავალს დიდ წინასწარ მეტყველისა ღვთაწილად აეშენებინა სვეტი ცხოვრება ეს ხო გიორგი ბაგრატიონი პირველი რომელიც მე მგონი დავითის 70-ე თუ არ ვცდები შთამომავალი. ეს უდიდესი სიწმინდე კაცობრიობის. აქ არის დათმული მაცხოვრის კვართი. ილია წინასწარმეტყველის მოსასხამი. ამისა გამო სვეტი ცხოველი ქვებით მოგვითხრობ საოცარ ისტორიას კაცობრიობის. ძველისა და ახალი აღთქმის. ძველი ისრაელისა და ახალი ისრაელის. საოცრად შერწყმული ამ ქვათა ღაღათში ეს ისტორია. მოგვითხრობს შვიდა აუღელვებლა მოგვითხრობს ზამთარსა და ზაფხულში გაზაფხულსა და შემოდგომაზე მოგვითხრობს დილითა და ღამით შვადღით საღამოს მოგვითხრობს წვიმასა და ქარში
მზიან ამიცა და ჭექა კუხილში. მოგვითხრობს დაუძინებლა, დაუღალავა, თუნც დაღლილი და დაკარცული. ნაომარი და ნაჯაფარი. სვეტი ცხოველი საოცარ სულიერ სხივებს აფქვებს ირგლი. როგორც კი მცხეთაში შეხვა, იმ წამსვე გრძნო, მორწმუნე კაცი და არა მარტო მორწმუნე. საოცარ იდუმალებას. როდესაც ეზოში შეხვა და ტაძარს უახლოვდები, რა ენა აღწერს იმ გრძნობას, რაც ეუფლება მორწმუნეს. დგას სვეტი ცხოველი, დავით მეფესავით ლამაზი, შვენიერი, მრავალტანჯული, დავით მეფესავით უბრალო და თავდაბა. ამასთანავე დიადი და ამაღლებული და საოცარია, რომ როგორც 50-ე ფსალმი განაწყობს ადამიანს სინანულისკენ, ასევე სვეტი ცხოველში შესვლისას უდიდესი სინანული გეუფლება. შეხვა სვეტი ცხოველში და გინდა დავით მეფესავე დღაღაწო, მატლ ვარ მე უფალო და არა კაც. რა საოცარი სიტყვებია, მატლ ვარ მე და არა კაც. რა საოცარი სარკია ჩვენი შინაგანი სამყაროს. ამ ოთხი სიტყვი, შენი მთელი ცხოვრები, შენი მოქმედები, შენი ფსალმუნები, შენი სინანული, შენი სვეტი ცხოვლი, საოცარი, შეუდარებელი, სულიერი სარგებელი დაგვიტოვე, დიდო წინასწარ მეტყველო, ნამდვილო მზრუნველო, ნამდვილო წემსო კეთილო დავით. ამით ვამთავრებ ჩემს სიტყვას. ერთი რამ მინდა უბრალო კიდევ დავამატო. არის ისეთი ჯგუფი ხალხის, ადამიანების, რომლებსაც წინ და ამბობენ, რომ დავით წინასწარ მეტყველი, დავით მეფსალმუნის შთამომავლისა, ჩვენი მეფეები დავით მეფსალმუნის შთამომავლები არ იყვნენ. ესე იგი ვერ ეგუებიან იმას, რომ თქვათ, ნუ ის ებრაული წარმოშობა, ხო? და როგორ ესე რა გამოდის, რომ ჩვენ ებრაელი მეფეები იყვნენ, ჩვენ მეფეები ებრაელებიო? აი ასეთი კუთხით მიყავთ საუბარი. მე მესმის მათი. მესმის ამ პატრიოტი ხალხის, რომ უნდა ყველაფერი ქართული, უნდა ესეთი, და მე მიხარია ასეთი აზრიც რომ აქვს რაღაც გაგებით, მივესალმები კიდევაც, მაგრამ ჩვენ სხვა კუთხით უნდა შევხედოთ მანო და ამას. ერთი, ის ბაგრატიონები, ჩვენი მეფეები, ებრაული წარმომავლობის კი იყვნენ, მაგრამ მათ ქართული სისხლი ჰქონდა თითქმის მთლიანად, უკვე იმდენი დედა, ბებია, იმდენი უკვე ისეთი იყო ქართული სისხლი, იმდენი იყო, რომ ეს წარმოუდგენელია. ჩვენ ვიფიქროთ, ის რაღაც სხვა ეროვნების ხალხი. არა, ისინი ქართველები იყვნენ, მაგრამ ჩვენ აქ სხვანაირად უნდა მივხედოთ. ზუსტად საქართველო აირჩია ღმერთმა, რომ აქ მეფეები ყოფილიყვნენ იმ დიდი დავით წინასწარ მეტყველის შთამომავლები. აი ესე უნდა შევხედოთ. არა სხვაები, არამედ ჩვენ. და პირიქით, ჩვენ ეს ისეთივე დიდი პატივია, როგორც აქ სვეტი ცხოველში არის მაცხოვრის კვართი, ილია წინასწარ მეტყველის ხალები, რო ჩვენი ქვეყანა ღვთისმშობლის წინხვედრია. აი ესეთივე პატივია ის, რომ ჩვენი მეფეები იყვნენ აი აქ დავით წინასწარ მეტყველის შთამომავლები. და აი ეს არის მთავარი, ეს არის ყველაზე, და ზუსტად ქართველი ხალხის გამო თვილა ხوار ხდება არაფერი. მათი დიდი წინასწარ ღმერთმა ხო იცოდა ქართველი ხალხი როგორი იქნებოდა წინასწარ, როგორი თავდადებული ქრისტესთვის. აი ამის გამო როგორც უდიდესი მადლი მოსცა აი ეს საოცრება საქართველოს მანდა და ასე რომ ეს სასიხარულოა და როგორ შეიძლება ამაზე თქვა, მასე შეიძლება ახლა ისე თქვა, ღვთისმშობლის წინხვედრი რატო ვარ ღვთისმშობელი ებრაელი იყო ესე განავითარო აზრები. არა, ჩვენ მე მესმის ამ ხალხს და ძალიან მიხარია, რომ ესეთი პატრიოტები არიან და უნდათ სუფთა უმციკლო წვეთის სისხლი რო არ იქნება. არა ქართული, აი ესე მიყვნენ, ეს ძალიან კაია, მაგრამ სხვანაირადაც უნდა გავიაზროთ ზუსტად საქართველოსთვის. უფალმა აი ეს როგორც დიდი მადლი მოგცა ჩვენ. წარმოიდგინეთ ახლა რამდენი რამია სულიერად საქართველოს სულიერად არის ყველაზე დიდი ქვეყანა დედამიწის ზურგზე, ამაღლებული და საოცარი. ეს არის ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა, აქ არის უფლის კვართი, აქ არის ღვთისმშობლის კვართი, აქ არის ილია წინასწარმეტყველის ხალემი და ძმანო და დანო. ეს არის ქვეყანა, რომლის
რომელთა მეფეები, ესე იგი ბაგრატიონები იყვნენ დავით წინასწარმეტყველის შთამომავლები და ეს არის ქვეყანა, რომლის პირველი, სოფლიოს პირველი მოწამე მეფე, არჩილ მეფე, საქართველო ქართველი იყო, საქართველოშია დავანებული და ერთი რა კიდე. ქართველი მეფეები არა მარტო პოტენციურად იყვნენ სოფლიოში ყველაზე ქრისტესთვის თავდადებული და წმინდა მეფეები, არამედ რაოდენობრივადაც სოფლიოში, არა მარტო პროცენტულად, რომ ვიანგარიშოთ, რომ თქვათ საქართველო არის, აი მაგალითად სამამულო ომში, მეორე სამამულო ომში ხო 300,000 კაცი მოკვდა თითქმის საქართველოდან, გასული ქართველი ხალხი 300,000 კაცი, პროცენტულად სოფლიოში ყველაზე მეტი ქართველი დაიღუპა. ამბობენ პირველ მსოფლიო ომში. მაგრამ აქ არა მარტო პროცენტულად ზმანო და დანო, არამედ რაოდენობრივადაც. ამხელა ქვეყნებია რუსეთი, ხო, უკრაინა, რა ვიცი, იტალია, საფრანგეთი, რა ქვეყნებია რა. აი, არცეც არ ყავს რაოდენობრივადაც კი ამაზე მეტი წმინდა მეფე, რაც საქართველოს ყავს ეს საოცარი მეფე. დიდება უფალს, ადმობა გლეხს მანო და დანო და მეც ასე დაგლოცავთ, რომ დავით წინასწარ მეტყველის მოხერხება მოგცეთ უფალმა ყველას. მოდით ეს გავტოთ.